ეხა შე შემა უკვე თქვი ჩემი დავადებული ყალეზე ა შე შემიდი ეს შეიყვანს კალატოზე შეიყვანს ეხა რა ლამაზი თხეა რა ნათელი მზეა იმიტომ რომ დღეს შენი დაბადების დღემა დიდიმადლობა არას ვფიქრობდი რომ ნიკა გრიგოლია დაბადების დღეს მომილოცავდა და იუმორისტი პატარა კალატოზი რომელიც პატარა დარჩა ისიც მომილოცავდა რა აა დაშესთი ამბავი ვა სლატკები არის დედამოთხო აჰა გულაობთ მო აბა რას მომღერთ მე ვთქვი არაფერი არ არის თქოს სიმღერით ჩეოსეფამ დანაკლისთ აუ დამაგებელი არა ყავს არ გავხსნათ რა აა მოიცეთ ჩვენი სტუმარი არის დღეს დაბადების ყელს დავიკიოთ ჩვენი კაცი მამაცი ნიკა გრიგოლია რა ჩემი ოცნების მამაკაცი შეიძლება რომ ითქვას არის შენი გემოვნებაც გავარკვიეთ უკვე მამაკაცში თან ხო და ვაფშე არ არის აი ვიღაცებს რომ გონიათ ხოლმე ოცნების მამაკაცი მეგობრულად არა ძმაო პირდაპირ როგორ გაიგეთ კაცურად აი არა პირდაპირ არა ეხლა აი ის არის რა აი ახარ მარტო ხوار დაკვირდებით როგორ მოახერხეთ ნო შეხვედრა მაინც როგორ მოახერხეთ ბიჭო მე პატარა ვიყავ ხოლმე და მეგონა ხოლმე რომ შაბათი შეუდან დაიწყო ჩემი სიყვარული და ეს პატარა ხურდები არანაირად და აუცით ასაკში აუცით ესე ხოლმე იქ მოსვლით თული გორიდან გრიგოლიას გამო ჩადია ყალეზე ეს ტაფონიდან ჩამოვედი შე ჩემო ამ გორიდან რა ნახევარი გზა ხო შენ ჩამოხვედი ტელევიზიაში შეხვედი ეგრევე რა და მე მანამდე შუშისექსში ვიყავი. არა, შუშისექსში ვიყავი და მერე შევედი ტელევიზიაში. აი ნამდვილი იუმორისტი. შეცდილო რომ გეუბნეოდი. გაიგე? ეს არის. მორჩა ეს იყო. ო, არა, სულ რატო ეს იყო გიოთო და ყალეობები მორჩა რა. აი ნამდვილი იუმორისტი. ის კი არა, გაბზე ეკილი ხო. 28 წლამდე და იგივე ხუდით რომ გადიოდით. აი მოიცა, იქ მონაწილე. აუ, გაჩედი პოზიციაში. ნიკა გაჩედი ხო. მოხდეს რაღაცა. რა არ მიდი დავცინოთ ბაზარზე მიდი რა მოგვიყევი აუ მიხთი მიხთი მიდი რა მოგვიყევი რასაკე ვის პაროდია საკეთე მართლა აი ტაქსე რომელი იყავი მე რომელი საშა ეს ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო მომენტი იყო ბოლოს გამოსვლა ეგ ხო ყველა ფირმა რა ჩაიარა აი ძალიან კაი მოიცა მოიცა მართლა საინტერესოა მე ვიცი რომ შეიძლება სპორტული კომენტატორი რო ხარ და რაც ესე მინდა არა ბიჭო შრამები რაცა დაეხა რა ეს დაბადების დღე გავიგე შრამი ეგიცი რამდენი მიდი თავარი შრამი არა სპორტული კომენტატორის პაროდიებს ვაკეთებდი მაგით გამოუჩდი ინტერნეტ სივრცეში 19 საიდან იცის ვაფშე და მე რაღაცა გიამ ნახა აი პაროდიები თუ რაღაც გადაცემაში ყავდა გია ბაღაშვილი ხო ხდები გია მიხვდა ეხა მე ხო და გამოდი ჩვენთან დავწყოთ. ალე ერთი დებიუტანტი სიმაშიო გამოდიო რა და აჰა მოდი ხან გამოდი. ესე შევკარი პაროდები რაც ხონდა ნაკეთები წლების განმავლობაში და აჰა მეთქი ხო რომ დავიწყე მოყოლამ რაღაც ჩემი შესახებ პრეზენტაცია მქონდა რა როგორ ხარ. ძალიან პოკერ ფეისებით მიყურებს ეს ხალხი რა და ტელევიზორში უყურებ მაგ ანახი რომ ნუ კაროჩე ინგრევა. ა ამაზეც კაროჩე ანუ ინგრევა რა რომ რაღა გავაკეთებო და короче ну сасწაული სიცილე მოყვოდ მე თქვი ამაზე როგორ იცინებათ ყველა ხუმრობას როგორ მოყვოდ 12 ბავო მე იქ მონტაჟი იქნების ამოწევა და სიცილების დადება ხო და ამგამე ყველაფერი მე თორე რაღაც მომენტში გავიფიქრე რომ აი რაღაცა აა პირველი ჩაჯმა მონტაჟ დავაბრალეთ არა უშავს რომელში იყავი 2000-დანი ბოლო რომელია 20 რატომაც არ ძალიან კაი ძმა აი ოჯი ორი კონცერტი იყო ადრე ხო გახსოვს როგორ იყო თე ნახევარი იუმორინა და რაღაც კი ეგენი მახსოვს ყველაფერი სხვადასხვა ამას წინათ განახლებულიც იყო რუსთავი კი მე ვერაფერ მოიფიქრე და განახლებული ან თვითონაც მივხვდი რომ ერთი და იგივე ქონდათ და მე თქვენს რომ განახლებულიო რა ბიჭო მეგობრობა და პატივისცემა მე იუმორინას მაგრამ მე არა ვარ სიმართლე რომ გითხრა შეიძლება მინუსია ჩემი რო ა კომედი შოუს კონცერტებიც მახსოვს სამაგიერო იმ კაც რომ მიაწექი თქვენი კონცერტებიც მახსოვს მოდი შოუ მიდი შეიძლება რა გახსოვს აა აი ტვერი და ტაში და ოვაციები ჩადგმული სკამები ფილარმონიაში გინდა ხა რა ჩვენები რომ მოდიოდნენ ხოლმე სუიცინოდნენ რა მაგას შინაურებზე ბილეთებს რო არიგებდით ხოლმე მოდიოდნენ სუიცინოდნენ არა შინაურებზე არ გქონდა არ დარიგებულა იქ ბილეთები რა ხო და აი გამინდოდა მე თქვა არმაცადა იუბილარმა ადამიანმა ის ნახე რა ამას წინათ გავიხსენე ანუ ყვეძებდი მაგ სკეჩს თქვენ რო გააკეთეთ იუმორინას პაროდია ხო გახსოვს ეხლა ერთ რამეს გეტყვი აღონ ძალიან სიმართლეს რა ძალიან ბევრი მე არა რა შეიძლება არ მახსოვდეს მართ ხო კი ბატონო იუმორინას პაროდია შენ ახალ ფილმ ხარ მაგიმაში რა ქვია თვითონ უშუალო სკეჩი არ ვიყავი თუ გახსოვს ეგ
მე ბიჭო მახსო შეიძლება ორჯერ გვაქვს ეგეც სკეჩი გაკეთებული და მე ერთ-ერთი ერთხელ გაქვს გაკეთებული ნამ მე რაზე ვყალავდებით აი ვიონეს პაროდია როგორ ხალხის მეხსიერება რომ წავედით მამაცო რომ აიტაცა რა აი რამდენი უკეთესი მომენტი იყო TikTok-მა იმას ქნაი ხო აი წავედით მამა TikTok-მა ქნაი რა ხდებოდა ეს გული გვერეოდა შენ თქო ეს ის მოასფიცავარ მე საკამო თუ კიდე გავიაროთ გარეთ ეხლა და აი პროსა გავიაროთ და რამდენი ადამიანი ახსენებს მთელი ამდენი წლის განმავლობაშიაც განაკეთები მაქვს მთლიანად აი რაღაც ეხა ხომ იყვებოდი იმაზე მეცინებოდა ძმა ამას ვაკეთებდი და ეხა თქვენ გავიაროთ და რამდენი ადამიანი მაგის გარდა აი 10-დან ერთმა შეიძლება არც მეტრას შეიძლება სხვა რა მეხანძრე ეს ბოლოს რადგან ჩადით ერთ-ერთ მომენტში მეხანძრეები ხართ ეს არაბიძე არის ასული და შენ ადიხარ და მაგის პრიცები გაკატანილი და 20 ოპერატივი ხარ და 20 გრამიანი პრიცი გაკატანილი და 20 გრამიანი პრიცები ეს არაბიძე გიწყავს ჩადი ეგ მაგარი ტიპი იყო. აი, შემი ეგ დებილი იყო. თანაშემწე იყო ყველაფერში, პოლიციაშიც იყო. პოლიციის კეთერ ყველაზე. სასტრაფოშიც იყო. პოლიციის ყველაზე. ველგან ერგებოდა. უფროსო არის ყველაზე მაგარი სკე. ამ როდინტელ რაღაცებს იხსენებთ, ვიცი. ანუ ძალიან მაგარი. ჩვენ გავიზარდეთ ხა მაგას. პატარები ვართ მაინც რა. მიუხედავად იმისა, რომ ეხარფებს 20 ლარი იარაღი რო გაიდა რა და იმას დააჯვადო, რომ ყლეაო. არა, მე უკვე გავყიდე, მე არ მაინტერესებს. გარი აი, ეგ არა. ეგ აიყო. ეგ რომ ხოლოსო მე უკვე რაღაც დაუბრუნე. ეხლა მსდიოს რამდენი წუნდა, ეგარი აი პიზდეც. შეტენ ხო? ძალიან მაგარია. ეგ რაც არ უნდა, აი ვიღაცები ხო ეძახიან, რომ თორთა განმავლობაში მე ყველაფერი კრინჯი ხდება. აი ჩემთვის დაჟე რაღაცები მიწყდება ხოლმე ადრეას უსმენდი და აი გარაზდროს არ მიწყდება, რომ მაგას უყურებდი რა აი. ეხლა 20 გრამიანი შპრიცები. ეს ამოდის ყველას გონია რომ ის აკროფს ამ რაღაც დამხარე და ტილოვანი ჩაკროებს ამოვაში ბიჭო ტილოვანი ჩაკროებს 2-20 გრამი პიცა ეს ასხავს აი 5-5 გრამი ეტყვენ მაგრამ აი იმას რო გაუკეთ ხელნურის უ თქვენ პიცას ხო აი არის ხო აი მაგის მე გაუკლებ ცოტა მაგრამ არა უშავს ბიჭო თავარია რომ ახარ აი შენ გასაჩუკა დაბადების დღეზე ხვალ იმათმა დაავალეს უეჭველო ეს მიიტანეო რეკლამა სახლიდან წამოვიღე რაც ხონდა მარაგი მას შეიძლება დატოვე შენ ენერგეტიკული აბისა მეც მოვედი არა და სახლიდან ჩემი ენერგეტიკული ეს დალეული გა? ოღონდ ცივი არა. ლაივში რო შეაფასო შეგიძლია. ცივი არ არის, ცივი. მე ვიძახი რომ ობის გემო აქვს თქო რა. ბიჭო შეიძლება რა, მაგრამ აი ენერგეტიკულებში კონკრეტულ იმას კონკრეტულზე ვზივარ რა. რედბული ხო? ხო, რედბულზე ვზივარ აი კონკრეტულად. მე XL-ზე ვარ ეგრე რა. რა XL-ზე რამდენი მოვედი რა სხვა მარმაცფერინო. აა ბუღას ვსავდი ხოლმე, ხო. ხო, ნუ ამიტომ დაენძრა ვიდეოებს ხო? ბიჭო, ერაზე ყალებდები ცი? Redbull-ის პონტზე, აი, Redbull-ს როსვავს, აი, თავს აიგივებს კომპანიასთან, რომელიც Tesla რაღაცებს აკეთებს, რა. მე რეკას. აი, ამას როსვავ რასთან გააიგივე ხშენ თავ. აი, კალატოს ყლეობასთან, რა. მაინტერესებს, კაც შეიძლება რა. კალატოსთან ეგ არეკლამებს, რა და. ხო და ნუ. კი, რომელსაც ძმა ყავს შიერის სახში დატოვა და არ ვიცი. ვაშები ყოველდ არ შემიძლია. მამაცი გადმოდის YouTube-ზე, თქვათ ეგა? ნაიცად ჯერ რა. არა, თქვა? არ გადმოდის. ძალიან კარგია, მაგრამ რომ მაგინდა სამომავლო. ძალიან მიხარია, რომ ესეთი აზრი. გიორგი, შენი აზრი რომ მნიშვნელოვანი იყოს? ანუ თავარი იქნებოდი, ხდები? ბიჭო, მე არ გეუბნები მნიშვნელოვანი, მაგრამ მომისმინე, უმნიშვნელოა. აა, კი ბატონო, მიდი რაღაცა, კაი, ცოტა ხანი მოусმინე, თებოდიში. და ყლეობს თქო. არა, კაი ვიდეო იყო. ხო ყლეობას ხომ მართალია? კაი ვიდეო იყო, შენ ნახე. იტალიაში რო ვიყავი. და ჩემი აზრით, ვინც ამბობს რომ ნაპოლში ვართო, აი ეგენი უნდა გამოყარო ყველა იქიდან რა. რა ნაპოლში? აი ნაპოლში ვარო, აი ნაპოლის თამაშზე რომ მიდიხარ და ნაპოლში ვარო ვამბობ. აბას არ არაფრის ღირსია. ნეაპოლი? აა რა ვიყავ ეს. აა ნაპოლში უნდა. არა, რაზე ნერვიულობ? ნაპოლში უნდა. ჟიურში. ჟიურში, ჟიურში ვარ. აი ეს არის ჟიურში. თავარი, მე მაინც მე მაინც ჟიურში ვარ, მაინც არ თქვა, ბიჭო, გული აი ხალხს უნდა იყოფნა და შენ ნაპოლში ვარ. მე მაინც მგონია რომ თავარი არის რომ ადრე არ მოკვდე რა. ხო, თავარი არის. დიდხანს დიდხანს გაქაჩო. პოზიციონ ხო ნაპოლში იქნებ, ნაპოლში და ეგ არის რა იცი აი ვერაფერს რო იყავ და ყველებზე რო ეკიდები რა კაც ეგ არის რა და ბუღმება ეხა ეს რო იქ მევიყავი რა მე ყველა ადამიანები უყურებ მაგრამ მე ადამიანები უყურებ მე ხუჭას თამაშზე ხა ნაპოლში ვარ ნაპოლში აი რა ნეაპოლიტანური პიცა კი ვჭამე აა ხო ფეგურ შემიყარდა რა ჩინი ჭირიმე რა იქ დადგა რაკოი საქმე კეთდება ხო ეს ხა ხუჭამ როგორ გვასახელე არა არა საზამთროს გამყიდველებია ის რომ ჩამოდგებია ხო ის და ნახე გუში ნა ეგრე დაიწყო ლაპარაკი ამე პირველად უყურა ფეხბურთზე უნამუსო მე რა გინდა მე შევიდა მასში ფეხბურთი ძმა გეტყვი რა ბიჭო სტადიონზე შევედით იმის დედავატი ეხებოდა ვისკიან მიჭი ვიპ ადგილში ვიჯექი ძა მაგარი კავა ვიპ ადგილში ვიჯექი რა აი ო როგორი ვიპ ადგილი იყო იცი მოიცავ საჭმელად რო იყავი ხო წასული საჭმელად მივდივარ ჭამ ვიჩი და ჭამო ეგ ხო და
კლეობა გარეთ გვაჭამეს, საშიგნით თავ გვაჭამეს. მაგრამ წავიდე და ფეხბურთმაც გაასწორა? ფეხბურთი, ხო და როგორი სტადიონია, იცი, ვიპში ოზიხარ. ცალკე არის სექტორი გამოყოფილი ტიტული ხალხისთვის, რა. ო რა, კაი. სადაც ამ ხალხმა დედა უნდა მოუტყნას, მოწიდავდა გუნს თუ რამე გაწრაყდა. ხალხო დედა უნდა მოუტყნას. ანუ მზად არიან ესენი გახდილები. მე მგონი რომ ჩვენი გუნდი ფეხბურთს იმით აგებს, რომ ჩვენ გუნს შემოთკერება არ ვიცით რა. აი სიშიშვლესთან ვართ. არა, არა, ნახე, ერთ ხმად არ ვიცით რა. ყველ კი ყირვართ, უ საღო. ესენი არიან როგორი კონცენტრირებული, ცი მთელი ამდენი ხალხი. აი როგორც კი იმათ ნახევარსფერო იმას ნახევარსფეროზე გადადის ბურთი. ეგრევე მიდის აქედან ხოდი რომ და უ ერთიანათო სააღოდა ეს გიჟათ არის და ეგ იმათ გულშემატკივრის ამბავი კი არა იმათ ფეხბურთი შესაბამის ხარისხი არის ეგეც ავტომატურად ხდება ეგრევე ხო და ნახე ლივერშიც და უყურე ხარისხი ერთი და რამე რაოდენობა თამაშები შენ გულშემატკივრი კულტურას იყალიბებ რითი ხშირად ხო ეგეც არის სამშაბათს რომ მიდი თამაში მე ემოციას ყვები რა ჩვენ რომ წელიწადში ერთხელ გვაქვს რა ამათ ნახევარზე როგორც კი ლივერპული გადმოვიდო და პირველად შევცები რომ 29 წლის კაცი არაფრის შემშინებია. აი შტოენა იყო როგორ იცი? 302 მეგაჰერცი ხმა და მე გამოხო რა, გამოყლევთ ბიჭო, ახაცნაირად დამთრგუნა რა და ეს ეხა ფეხბურთელი წარმოედგინე ყალესავითო დარბის, როგორც კი ნახევარს გაცდა, მთელი სტადიონი იწყებს შტოენას და აი რა ხდება? იცი ყალესავით ეთყობა ტიპს რა ცოტა არა გინებენ იტალიურად ან რამე. არა ბიჭო, გინებას ვედიკებს რა, აზრი არა აქვს. ერთიანი შტვენა და ყლეობები კეთდება და ეს ტიპი ცოტა ეთყობა რომ ყლევდება რა და იმიტომაც 4-1 მოუვიკებს რა. გამოყლევდი მეთქი რა. შეიყვარა ფეხბურთი ძმა. ა ხო, რა თქმა უნდა, კროკოს მადლობა რომ გაგუშვა და ნაპოლის ოფიციალური პარტნიორი გახდა, თვითონაც იქ ყლევდებოდნენ, მაგრამ მალადეს ქართ კომპანიას რომ ეს გახდა რა. მართავდი მართლა ოფიციალური გახდა ნაპოლი. რა გინდა ძალიან მაგარი. და ჩვენ ვიჯექით სპონსორებთან რა, ნაპოლის სპონსორებთან ძენი ქვიჯექით და ხო, აკრო თემურჭონიას გადაეკიდა იქ თუ ნაპოლის. ხო, ინგლისური არ ვიცოდი რა და ამათ ეს არის მით ფული მომენ რა. როგორ შევეყოთ ეს? ეგ საერთაშორისო ენა. ხო, მეთქი ფული მომენ რა და მახა, აი ეგრე ვინმეს არ უნდოდე. აი ნებისმიერ სპონსორი, ხალი, კაცი, რავი, ანუ როგორ შევეხვეწები ეს ორი წელი? არ გარჩერდები. მე იმიტომ ყავს მშიერი ძმა სახში მე პოზიშველი ვიყავ. ბიჭო, რა თქმა უნდა მშიერი. რა, რა, დააპური აჭამე რომ გამოხვედი? აი ღიპი მოიდო, მინდა გითხრა. აი აქ არისო იმ დღეს ვარაუდი დადიო და კედელ-კედელ გამოვიდა აქამდე რომ არ წაქცეულიყო. მახლა რამე გააქვს ხორციანიო და მეთქი. რა რო ყავთ აქ იცი? აა, წრუწუნა არა, ჯეზე თაგვიქვია მაგას. და ჩაკომ დატოვა ეგ. ბიჭო, შე ხო უყურ რაღაც ზესტაფონის გულშემატკივარი ხო იყო? ბიჭო, მე ვიყავი ერთადერთი, ვინც ვიცი, აი ჩემი შეეული ფეხბურთელი ვინც არის? არის ტონი პოლსტერი, გაგიგია ეგეთი. ეხლა არ მითხარო გაგიგია რა. ტონი პოლსტერი ვინ არის? აი ახალმა თაობამ არაფერი რო არის ახალი თაობა. ავსტრიის ფეხბურთის ლეგენდა, ვინ შექმნა ლეგენდარული ავსტრიული ფეხბურთი საერთოდ? ტონი პოლსტერი. ტონი პოლსტერი, ვიცი, გიგინდა სიმართლე გითხრა. მოკლედ ერთ-ერთ გადაცემაში ვიყავი სტუმრას და ავსტრიის ნაკრებს გულშემატკივრობდი, იმიტომ რომ ავსტრიული მოტო მყავდა რა. და ნუ მოტოს გულშემატკივარი ვარ და რო წავედი, მეთქი ერთი ფეხბურთელი მაინც ვიცოდე ვინ არის და გოჩა თანდარაშვილმა მირჩია რომ არსებობს ვინმე ტონი პოლსტერი და ესე დავიმახსოვრე რა, მეტი აფერი არ ვიცი. ტონი პოლსტერი. ჩემი ძმა კაცეთა თუ ზივა? კაცები. თან დაბადების დღეა ხალხს. არა, ეხა მივხვდი ხალხი რას გძნობს ბოზიშვილი. აი, ეხა მიდოდა რაღაცა მეთქო რომ მიდი რა ის გააკეთე. აი მე რომ მეუბნები რომ კრინჯავს 35 კარ და აი ეხა გავხდი იქ ბავში რა რომ ნიკა მიდი რა. ჩემ დედა სანამ ხელი მოგვიწერე ბოზიშვილი ტრაქშით გვატაკე რა მე გიქენი ჩემი დედა ეგრე მეუბნები მაგას ეგენი შენს გიყურები არა ხო ბაზარია ა ერთხელ მქონდა როგორც გავიგეთ არც ერთი სპორტული თემა არ იქნება დღეს რა სპორტული თემა შეჩემა სოფლიოში ყველაზე ხმამაღალი ცხოველი ყოფილა თეთრი ვეშაპი და ასახელე რამდენ დეციბელს ალქეშა პულსირება შორს ვინც იქნება ეკრანზე გაშავებული ვიდეო უნდა გაახმოვანოს გაშვებული ვიდეო უნდა გაახმოვანოს ძალიან სასაცილო მომენტია ის დელფინი კუდით ამოდის ხოლმე და კუდით რო დახტიან წყლიზება ეგ გონია რომ კინო არის აი ეს გონია რომ ეგ არის ყველაზე სახალისო რამე რაც ოკეანეში ხდება აი დეციბელებში მოდი რაღაც მაგალითს მაინც მოგეყვანო რომ მახარას აქ 15 ან რაღაცა მოიტა კალამი მოიტა 510 11 188 ან ყველაზე შორს არა მახარა ყველაზე აა 510 თხარ შენ წარმოდგენილი იგულავე ძმა მეც რა არის რა ნაირად გავახმოვანოს შეიძლება დაადეთ მარა ეს ორდენი და ალიასკური ირმის სპერმა რა აა ეგრე გავახმოვანო მეთქი შუმები მე სწორად ალიასკური ირმის შედედებული სპერმა აა 5 წუთი გადაცდა არ ნერვიულობთ ხალხს ერთი კვირა უცდება მაგრამ ორსლად არ არის
ჩვენი რძე და შიგ ჩაყრილი პატარა გერკულესები თქვენი ორგანიზმისთვის ისეთივია როგორც გაზაფხულის ამინდში ცივისიო. გადაღებულია დედა iPhone-ით. დაასახელეთ რამდენი კილომეტრია დაშორება თბილისს და გორს შორის. შორს ვინც იქნება ექსპონატ ლექსი უნდა შემოგთავაზოს გორზეო. ან თბილისს ანუ აუცილებლად მოიგო ამან. ამას შეიძლება რაღაც გორთან რაღაცა ან კონკრეტული კავშირია. იმან ზუსტად ესია გადაზომილი. ის უფრო ახლოს იქნება. რა გიწერი? 86. აი ეგ უფრო ახლოსაა. 70-ი არის. ხო და აი 65 არის ვარკეთილიდან მივდივარ ხოლმე და გააჩნია ესენი. 66-ია სწორი? 65 გვაქვს. 66 არის სწორი? სწორი, მას ხია 99. ნა. წება გავიღე. ორივემ წააგო. მოიცი რას ვაკეთებთო? გორზე ლექსი. ბოზიშვილო. ვაშლებით ხარ დახუნწული ბოზები ყავს ორი. გორიდან საეჭო გამოუში, რა შემთხვევით გვინდოდა? ო, თორი. აი, არა, გორის დიო. გორის დიო. ლექსი მოიფიქრე, უცებ ცხოვრებაში. მეგობრებო, ჩემგან პირველად ლექსი. ზესტაფონში რომ ჩახვიდე, საათი გჭირდება 2, თუმცა იქამდე უნდა გაიარო უმამაზესი გორი. მე შევძელი ძმაო. მე შევძელი ხალხო. ჩემი დე მალათი. ის ზესთან, აი წარმოიდგინეთ, დამაყენეს მიკროფონთან და იქვე წერ რა. რამე გადაცემა ჩავწერე. ამოგვაბულიო თუ რაღაც ხარები. ახლა რას ვაკეთებ? არა, არა, აი რამე. თუ ეს გადაცემა არ არის ეს პოდკასტი? ეს პოდკასტი. ა გარეთ გავიდეთ, რამე ჩავწერე, მოიცავ. ისე ეგ არის ჩემი საყვარელი ჟანრი რა. სიყვიდა კარგი გახსოვს. კი. აი, ყვერნა არის საქართველოსთან წასული ციყვი დაბრუნდა ისევ საქართველოში და ციყვი და ყვერნეთი 20 წლის მერე. მე და ეგრო გავიდეთ პამპერსებით ახლა, ცოტა მოსუქებული ტრაკით რო დარბის ჩემი დავით. ძალიან მაგარი იყო ეს. კი, რამო შემოგვიერ შენ რაღაცა დაიმადე, რაღაც რა ჭრიჭინა ან რაღაცა. ტრიტინა. ფარული კამერა ხო ერთმა მაგ გადაცემას და ალეკო მახაზიშვილი ხო? მე მგონა შენი გადაცემა იყო. არა, ალეკოს მაგაშია ძალიან ჩემპიონია. ეხლა მისთვის რომ ქუჩაში გარეთ ადამიანი გადაიღო, შენს რო კონდეს გადაღება, აქედან ხუ არ წახვალ საქართველოს დასასრულში. იქვე ახლოს ეძებ რო კარგად გადაიღო. და ეს ვაჟაბშაველა და ყაზბეგი უკვე იყო როგორც პავილიონი. აი ზეპირად ვიცოდი, სად რომელი ბიჟის კამანდა ისხდნენ და რომ მიხვიდოდი როგორ გამოგე ლაპარაკებოდნენ და ეს უკვე დამუღამებული ქონდა და ერთ-ერთ ვაჟაზე ერთ-ერთ კორპუსთან რა სუ იყვნენ ხოლმე ხანში შესული ტიპები რომლებიც სუ იქ ისხდნენ და რომ გავივლიდით რაღაცას ვეტყოდით იცით მე ვინა ვარ მაგალითად მივიდო და დავით იციყვი უბანში პატარძალას მეძახიან და ამ დროს რაღაცა აცვია რა ზოგი შეეშინდებოდა ზოგი გვაგინო გავინახარ დედა შევეცხიდახნე ამ ტიპებთან რომ მივიდოდით და რაღაცას ვეტყოდით ამ დროებში ვინც სუ იქ იყვნენ ყოველთვის ეს მამისტოლა ხალხი რაღაცით იქედან გამოგვეთამაშებოდნენ ხოლმე და კარგი გამოდიოდა და ერთხელაც მივედი რა მივედი რაღაცებს ვეუბნები იცით მე რა შემიძლია ხარჩი ახ ხტე გავიყვანძო და აღარ დავიშ რაღაც ისულელს ვეუბნები ხო ხო ნიკა რა ხო რა ე არ აღარ მიჯიგრეს რა და კიდე გაუმეორე ახლა ერთი ზახოდიც კიდე რა აი შემიძლია და ნიკა ხო იცი რა ყოველთვის სულ გემეგობრებით და რომ მოდიხარ ჩვენს ხალისოთ მაგრამ ახლა ისეთი ამბავი მოგვივიდა რომ აი ცოტა უხერხულია და დედას გებცები დავიხედე ძირს თუმცა მეზობელი გადმოხტარა მეხუთე სართულიდან თავი მოიკლა და გადაფარებული აქვს ეს არის მომხდარი აი იმდენი მოასწრეს რომ ერთ-ერთმა რაღაც გაიხადა და გადააფარა ამ საწყალს რა და ესენი დგანან გარშემო რა და მე რა ვიცი ჩემთვის შეულებრ როგორ სადგრე იდგნენ ხოლმე ისე იდგნენ მივედი და ჰოპ ჰოპ და ეხლა უბრალოდ ბოდიშიო რა ვერ ვარ და ფორმაშიო მე ეს ბოდიში მოუხადე რა მექნა ეხლა იმისთვისაც რაღაცა ყოვე ღმერთებს ათელში მისი ყოსული და ბოდიში ძმებო წა ერთი კვირა მეთქი ან 40-მდე აღარ მოვალთ და წავედით რა ვერ ჩამოვილით ისე ყო აგრესია იყო ეხლა ცოტა სხვანაირი აგრესია ეხლა შეიცვალე ადრენდერი ხუმრობები ისეთი იყო ხოლმე რა არა დამაზიანებელი რაღაცა გიწოდებდა ხო ეხლა რეალურად მაგრად შეიცვალა აი YouTube-მა ხო საერთოდ მაგ ჟანრს ეხლა იმ ჟანრს აი სახე თუ არ გააზრე აზრი არ აქვს რა აი წამოერთი მე და შენ გავერთოთ გარეთ და გაჩვენებ რა საქ აზრი რა ბაზარი არა ერთი გასვლა აი გარეთ გავიდეთ და გაე ყველაფერს აი ყველაფერს დავგეგმო შენ ეთყობა ის სტუდიის გარეთ არ გიშვებს თორე არაფერს დაგეგმო არ ჭირდება ჭირდება შენ რა გახვიდე არაფერ შენ უბრალოდ რო შენ ისედაც რო დადიხარ იმან ერთი ოპერატორი რო გამოგაყოლოს არ ჭირდება რაღაცა წერდით კაცო რა რა ფასეს გუშინ დავეჯახე მან კარგუშე ერთ კვესტინ შევასკდი მანქანის ტიპს რა იმის გამო რომ უთხარი რომ გაიწეთო დაგეჯახებით ხო და არაო მე ჭიდავებოდა ეგეთი ახლა რომ მოვიდეთ ხო ეს რო იციან ჭიდა მე უთხავა აცა რო გიტებს ესე მიტევდა აქცენტ თქვენთან სანამ მოვიდოდი მაგრამ მოვიგე ეგომი და ფული ყლეზე მკიდია რომელიც არა არა რომელიც კონვერტირებული არის მანქანაში ან ეგეთ რამე ყლეს საშუალებაში რა მეც ეგრე ვიძახდი ვიდრე ლამბორგინი არ ვიყიდი ამ ბოლო დროს იმაც იქამდე ეგრე ვიძახდი რომ აი რა ეს რა რაღაც რა შეიძლება და ლამბორგინი როგორც კი დავიწყე შენ რა ყავს მამაცო ლამბორგინი ხო გითხარი რა ლამბორგინი ჯალო ყითელი რა ესე ვეძახდი წყალებში დააწერია ეგ ლამბორგინი პანდა
მე გონე რა მამლის ფორმიანი მანქანა უნდა ყავდეს ეს. მაგრამ ნაყინის მანქანა ყავს მართლა. აი როგორი მანქანა ყავს იცი უბანში რომ დავიძახო ნაყინი არავის არ ჭიარ შეეპარება რომ ნაყინი მაქვს მიტანილი. ეგეთი მანქანა ყავს რა რომ შეხედავ პირველი რასაც მოელი რომ ეხლა მე ნაყინი გადმოვა. აა ნაყინს არავინ არ აი ვიდა შოუმენის გადმოსვლას არ მოელი. აი უფრო მე ნაყინი გადმოვა. არავინ არ დახს მაროჟნი უნდა დაიწყო. მაროჟნი აი მე დავამკვიდრებ ძმაო ნაყინზე შევსვავ ხალხს ერს შევსვავ ნაყინი. ნაყინი არის მაროჟნი არ ვიცი ხა შენ რომ მეგემ შეხა. ამიტომ გამიკითხეთ კიდე აქედან რა. ა რენდომ მე შენ გეჩქარება. მე გიკითხე და მე არც ადამიანი ჩქარება. მიდი აი ესენი მაინტერესებს რა წერტა. მთელი საქართველოს ყვარაზე ლაპარაკობს და ჩვენ მოდი ხოჭოლავაზე ვთქვა ერთი ორი სიტყვა. დღეს ლიგაზე ორი ქართველი თამაშობს. ნუ ალბათ მახარა ისაუბრებს ხა ამ თემაზე, იმიტომ რომ ეს დადის თამაშებზე ის დადის. ქართველი სპორტსმენების თამაშს თუ თქვა თაბა ყვარი დაიმახსოვ რე რაც თქვა მეორე? ვერა. მოდი აი უბრალოდ გიხარ რას მოელი მისგან? რა რა იმედებს ამყარებ? წარმატებული ბიჭა და ნელა რა თქმა უნდა ნუ ხოჭოლავას როგორც ხედავ ძალიან პერსპექტიული ფეხბურთელია და ახარაც სერიოზული იმედებს ამყარებს მასზე და დარწმუნებულია რომ ის თავის გასა. ყოველაც ხელი მაგარა. სოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული ხელოვნების შედევრი 2017 წელს გაიყიდა. დაასახელე რამდენი გადაიხადა მყიდველმა ლეონარდო და ვინჩის ნახატში სალვატორ მუნდი შორს ვინც იქნება ფურცელზე ხელოვნების შედევრი უნდა დაგვიხატოს რომელიც კომენტარებში აუქციონის პრინციპით გაიყიდება და იქედან მხატვარს რამე შემოუვა თუ არც არაფერი რა დახატა და კარგია ტილოები ხო გიყვარს მოიცა სალვატორ მუნდი გიყვარს მე შემთხვევით მაშინ არ ვიცნობდი პირადად და შემთხვევით გადავეყარე პარიზში ორსეის მუზეუმში სპეციალურად მარტო იყო შესული და დღნაოდა მონუსხული ამ ტილოებს ну ай гнао да типи როგორ гнао да айци ро თან ეტყობა და ისეთ დროს იყო შესული რომ წინასწარ ქონდა ნახე ვინმე ქართველი ხوار გადაიყრება და არც ისის რომ მე იქ ვიყავი მაშინ რა მაშინ სხვა ფორმით იყო ჰო აა 23 მილიონი მგონია მაგრამ 4 დავწერე არ ვიცი აი მეც რაღაცა დავწერე რა მოდი 20 იყოს რა 23 ვიტყვი რა 4 მიწერია და 23 არ 65 მე ვარ ბოლო 23 და მე რა უნდა ვქნა? რაღაც უნდა დავხატო? ხელოვნების შედევრს ათხატავ მაგას. აა, რა ჩამოვკიდო? რითი ხატავ თქვენ აკვარელი თუ რასში მუშაობთ? აი, ახლა ვიწყებ, აი, სულ ახლა ხანს ვიწყებ ხატვას, აი ამ წუთას. ის რითი ნიჭი გაქვს? გარდა იმისა, რომ ნუ ყოველას ყლობის ნიჭი გაქვს. მაგის გარდა რითი ნიჭი გაქვს რა? ნიჭი, აი, თეკა. აი, თეკა. აი, სხვათა შორის, აი, ერთ-ერთი სერიოზული თეკავი ვარ, რომ მიცოდეთ. აი ხო ეს მოთეკვა დაგჭირდეს? არა არა. აი ხო შეიძლება ისეთ პროფესორს ხარო? სერიოზულად თეკავ მართლა. აი მან მართლა ძლიერი ვარ. თეკავი შენ ნათეკები საჭირო რა ხო? აი დებოდა ძმებო, YouTube-ის დებოდა ძმებო. მე მქონდა ცხოვრება ორი არჩევანი. ერთი, ან უნდა წავსულიყავი იუმორის გზით და მეორე, უნდა მეთეკა. მაგრამ მაშინ ისე მოიტანა უბრალოდ ისეთ სიტუაცია იყო მაშინ საქართველოში, აი ძალიან ისეთი პერიოდი იყო, რომ სულელს გიშმე ძახდნენ. აუ ეგ რაღაცებს თეკავს თავისთვის, აუ თეკავს და არა სერიოზულად თეკავდი და ნუ მაშინ იმის მერე თუნცა პოპულარული გახდა ეს ყველაფერი ძალიან ბევრი თეკავი მეგობარი მყავს ერთად თუ თეკავთ ხოლმე რა თქმა უნდა ეგ არის თეკვის მთელი აი როგორც ხო არის ჯგუფური კითხვა ხო არის ჯგუფური თეკვა და ესე თეკვა მე საერთო ნათეკი გვაქვს და ასე შემდეგ რა მართლა აი ეგ არის ერთ-ერთი დამატებითი ნიჭი რაც მე ახალგაზრდა თეკველებს ურჩევდი აი ვინც ეხლა იწყებს ახალგაზრდა თეკველებს გირჩევთ რომ არ დანებდეთ იბრძოლეთ ბოლომდე იმიტომ რომ მე რომ არ დავნებდი ჩემში ისევ ცოცხალია თეკავი თეკეთ და თეკეთ არ გაჩერდეთ თქვენ შეიძლება უამრავი წინაღობა შეგხვდეთ გზაზე ვიღაცამ რაღაც ისულელი გითხრათ ვიღაცამ გითხრათ რომ აი თეკვიდან ქსოვაზე გადადი ფუ უთხარი მაშინე თეკეთ ბოლომდე მეგობრებო აი ეს არის ჩემი რჩევა და ჩემი მხარდაჭერა მართლა ყოველგვარი ხუმრობის გარეშე ყველა მთეკავს ჩემი ხარდაჭერა. ნიკა, რა საკედან არის რეკომენდებული ბავშვი შევიყვანოთ? იცი რა, არც არანაირი რეკომენდირებული. შობელი, მე გეტყვი პირდაპირ, ახან სერიოზულად ვსაუბრობთ უკვე, მოდი სერიოზულად ვსაუბრობ. შობელმა უნდა უყუროს ბავშვს და უნდა დააკვირდეს. ხედავს თუ არა მაშინ მთეკავს. თუ ჩვენ ბავშვს ვაძალებთ თეკვას, ის აირევა, აბსო კაცმა არის ის საწავა მე, შეიძლება 1000 სულელ გააკეთოს. ამიტომ მაშინ შობელმა უნდა ამოიცნოს, შობელმა უნდა დაინახოს მთეკავი, როგორც კი ხედავს რომ ბავშვს თეკვისკენ მიდრეკილება აქვს, მაშინ ვეواწყებინებთ და არ უნდა არავითარი ჩარჩოები. აბა мама ესე მოთეკე, ისე მიუშვი ბავშვი თვითონ თეკოს და ეს არის უკვე ჭეშმარიტი თეკვა ეს არის და ნუ ახლა ჩვენ ქართულ ცნობილ თეკველებზე რა სიტყვით? არ არიან დაფასებული შესაბამისად. ქართველი მთეკველები, მთეკავები არ არიან შესაბამისად დაფასებული და ჩვენ ხოლმე ქართველებს ესე გვიყვარს რა საერთოდ აო მილანელი მთეკავის ის მაცვია ნათეკი
არანაკლები მთექავები ყავს საქართველოში და მე შემიძლია ჩემი მეგობრები დავასახელო არა. გავაკვირეთ რომ იცმევა მე. ხო? შემდეგ სტუმრად, შემდეგ გადაცემაში სტუმრად. მოაჩვენა კითხები ახლა. აი, ჩემი ბავში მაგალითად. აი, ვერ ვაქვს ხალი რო რეკავს 23 წელსაა ჭუჭო მოღუნულია ხო? ვიღაც ხალი რეკავს ტელევიზიაში? ჩემ ყველაზე მოღუნულია ხო? აი, ჩემ შვილს 23 წელს ბიჭო ჭუჭო ხო მოღუნულიო. ჯერ იმ ბიჭ შევეცი ჭუჭო რო აქ 23 წელს ბიჭი და ყლე არაბია და მე ხურებს და ყოველად მიყავხარ ექიმთან შეიძლება თვითონ ჭუჭოში იყოს ეს მოღუნის ამბავი და შენ საერთო არაფერს შოში არ. მე ანუ კითხე თქო და მე შეეკითხნენ რა და შეეულებიათ თავი. აი მაგას მეგობარს ქონდა ეგეთ შემთხვევა რომ თელი აი ეს გარდატეხის ასაკიდან დაიწყო და გოგოებისკენ თვალი გაურბოდა თვალი და ნერვიულობდა ოჯახი და რომ მიიყვანეს ექიმთან უკვე ექიმა უთხრა რომ ყოველად ნერვიულობთ ბავშვი არაფერს შოში თვალის ბრალია და შემდეგ უკვე ელამია დაახლოებით ეგ არის რა. რა მე მითხარი რა დავხატო და ვეცდები ის დავხატო. აი რაღაცა მოიგო. აა გიტყვი. რა დავხატო და ეგ იქნება ერთობლივი რა. განვითარების არსი დახატე და გამრავ განვითარების არსი. განვითარების არსი დახატე სამყაროს და ამაში ჩააქსოვე გამრავლების არსი. აი ცირა არის, აი უბრალოდ ეს არის შედევრი და ეხლა აგიხსნით რატომ არის შედევრი. ცით რა არის? შირად ადამიანები აი ესე ფიქრობენ რომ ესე იგი არტში იქ უნდა იყოს რაღაც მხოლოდ ფერთა შეზრდა. ჯერ ერთი აქ თვითონ ტექნიკური მხრივ ნამდვილი კრიტიკოსი, ეს არ არის უბრალო წრე და თუ დააკვირდებით აქ მთელი იდეა, რომელიც აგრეს რამდენიმე წამის წინ შემა გადასმის თუ პოდკასტის წამყვანმა გითხრა, ხო? რას ხედავთ, ხო? ნებისმიერი ხატრობის მწოდნე თვალი აქ დაინახავს, რომ აქ მე დავხატე თავად სამყაროს წარმოშობა, მეორე გვერდზეა შემოქმედი, რომელიც სამყარო შექმნა ეს უკვე და გამრავლებასაც თქვენ თვითონ დაინახავთ. აა ხრელი და ჩამიგდო ბავშვო, ყველაფერი შემართლა ჩამიგდო, რა ხვრელი ბიჭო. ხვრელი, ჩემი მეორე ნახატია ეგ. შავი ხვრელი, ხო? იმე ჯიგარმა მალევიჩმა ხო კუბი მისცა და მე შავი ხვრელი მივეცი და ნელ-ნელა ცოტა შორის. უდალეცე. რა კაცია. ბიჭო, რა კაცია. რა ჩემ. ფრედი მერკური ხმაგეს მის ჩემისო ხო? თავის დროზე იმ ხელა დიდებას ვერ იზამდა მარტო თავისი ხმით ნიჭით და კბილებით რა. აი ჩამეწეწყვა. ღირსი ხარ. არ გიხარც მაო. რა ღირს პროფესიონალური კინოკამერა ალექსა მინიელეფი ფასი დაწერეთ დოლარში. შორს ვინც იქნება თვალზე ჯურჩხელის ამოვლების მინი ეტიუდი უნდა შემოგთავაზოსო. ე შემდეგ გადაცემა ის მეგობრებო, მე შევადგენ ქუიზ სპორტულს და ის გავითამაშოთ. ახარას დაბადების დღეს არ საქართველოსამდე ვიძახი რა, ანუ ადგილზე არ ვიძახი. 76000 ღირს ალექსას მინისფასი, ამას პლუს 300000 დავწერე მე. შეთანხმები. ნიკა არის ყველაზე. აა, ფასი შეთანხმები. მე მგონი, რა შორს არა ვარ ძმაო. შემიძლია ძალიან ახლოს ვიყო. ნიკა მოიგო. შეთანხმები და მენი ეწიოდი ჩურჩხელის ამოვლების. რა რომელი აჯობებს? ჯეშენ გააკეთე. ზოგადად სიმთვრალესთან როგორ დამოკიდებულებაა? არ მინახავს ჩურჩხელა რომ ამოევლოს მთვრალ ადამიანს საერთოდ. მე ჯეშენ გააკეთე მე და ნიკამ შეაფასოს რომელი ჯობდა. რავი, ჩურჩხელის ამოევლება რა არის? გააკე, ვერაკეთე. ამოვაცვა. აი. ამოვაცოთ ხილით. სო ეს არის ამის. ეს არის ამის. ეს არის, ეხა ჩემს. ახა ყალეს ჩადებს იმაში, ნუ აი. აი, მეტი რა უნდა გააკეთოს ამან ეხა შეჩემ აი. რა, ყერები უნდა ჩადო თუ რა? ნიკა, ხო, რა უნდა კითხო კიდე რა? არაფერს. აუ, ძალიან საკეთებს, აი გეუბნები და ძალიან მინდოდა, ხო? გამზადებს. ძალიან მინდოდა, რომ მაშინ ვერ მოახერხეთ ჩვენ თანამშრომლობა, გასაცხლებელში გეპატიჟებოდი და ახალწელს ვერ მოიცალე მაშინ, ახსოვს. შენ ძალიან გინდოდა. ჩაძველი. კარგი ხანი არ მოვიცალე, მაგრამ როგორც იქნება მოვედი. ხო, კაია რო აქ მაინც მოხვედი რა. აჰა. აუ, მე და გაინტერესებს მაშინ რატო ვერ მოვიცალე? არა, არა. იქნება როდის მე გითანხმებს იქნება, როდის მე გეცლება, ორი ჩვენთან. ჩვენთანაც მოხვიდეო. გაპატიჟება მითხარი, შენ მითხარი. აა, ბიჭო, ის არის, კაი შოუ არის. ის განსაცხლებული შოუ რო იყო, გახსოვს ჩვენთან? ოთოლომთაძე რო იყო წამყარი. ეგ გაქვს გაკეთებული. ეგ მოიპარა, ხო. იცი რა, მე სიმართლე რო თქვა ალბათ 20 დაგეთანხება რომ ეგ ჟანრი 20-საც არ მოუგონია ზოგადად. აი ეს შეყალეო. სახელი თუ დაარქვი, სახელი თუ დაარქვი, ცოცხალი შოუ გვარქვია შემთხვევაში. გაცოცხლებული. გაცოცხლებულია, მაშინ ეგრეა.
თან იმდენის არ ეყო მეტი რომ გასმეტი ვერ მიამატა იქ ვერაფერი და სადმე არა ნიკა სადმე არა როგორ გეკარ შენ შოუში გეპატრიჟება რომელიც მოგყვარს ხალისგან რომ ღამით ოთოლომ იცნობ ოთოლომთაძე განრისხებული ოთოლომთაძე გინდა ხა ეგრეა დაჟე აი განრისხებული ოთოლომთაძე რომ მე მნახავს შენთან გაცოცხლებულ შოუში საღამოს რომ აი სადარბაზოსთან ტისაკი არ ამცდება გამიცავ მე ამაში ვერ შევყოფ თავს და ამით საუმაგის გან აი მოიცეთ ცოცხალი შოუ ეკო დახურეთ მოკალეთ და გავაცოცხლეთ გაცოცხლებულ და ტელევიზია დაიხურა ალბათ თორე მე არაფერს არ გეუბნები არა რაცმა დაიხურა ანუ შენ ოთოზე ნერვიო ოთო ახსენე და რახან ოთო ახსენე მე თავი დავიცა ა YouTube-ზე გავიგეთ ჩიტმა მოგვიტანა ყლეობა წერან გითხრა ვაუთავროს ჩიტმა არა ყლე ხოდა YouTube-ზე გადმომდიოდა მე გამოყლევდი ისე გამისწორდა პირველი subscriber-ი ვიქნები და მოხოდე ბიჭო ხო და რა არის აი წერა ვიქჭიდე ფული გჭიდე ბაძო რა გჭიდება ჩემი დედა საჭმელი არის არის შესაბამისი მეგობრები რომ ფულის და კამერების პრობლემა არ არის ასე რა შენს რაღაცები რომ გამიზიარე წერა მაგრამ უღრე როგორ არის მე ხო ამდენი წელი ამას ვაკეთებ ხა მე ალპარკებოდი სკეჩ შოუზე პროგრესი რაღაც ეგრესი და მე ხო არის რაღაც შენში რაც ამდენი ხნის განმავლობაში ნაკეთები გაქვს და ყველაზე მეტად აი რაზე გახურდებოდი აი წერა რაზე ლაპარაკობდი არის რაღაცები რაც აი გულწრფელად რო გითხრა მე ნატრება იმაზე მე თვითონ რო ვიკაიფო რა მე თვითონ რო გავაკეთო აი ესეთი ტიპის ხუმრობები რომელიც აი მე ძალიან ვიხალისებ რა რისი ადგილიც ახლა მთლად შეიძლება სატელევიზიო სივრცეში არ იყოს. აი, სატელევიზიო სივრცეში მთლად აღარ არის ის ჟანრი, რა. გათმოდი, რა ჩვენ პროდუქციაში. ის ჟანრი მთლად. ხო და ასე რომ შეიძლება YouTube-ს ემეგობრო და. ბიჭო, ემეგობრო. იმას შესაძლოა. ხო, შორის უნდა ვთქვა, მე უნდა ვთქვა, არ ვიცი, ილო ბეროშვილის პრომო მომეწონა, რა. კი, სასაცილოა და დღეს წერს პირველ შოუს. ხო და აი რაღაცა ცოტა სხვანაირად დაიწყო. აი ის არის და ეს მაგრად გულ შემატკივრობ და აი ძალიან მაინტერესებს. ნუ გადაცემაც თუ ისეთივე არ იქნება და თესლი იქნება გაასწორებს რა. ილო ხოლმე იქნება საინტერესო იქნება. მოვა რატომაც არ მოვა ილო მოვა აუცილებლად მოვა. საეჭოში ყავდა. აუცილებლად მოვა ილო. საეჭოში გვინდო და მაშინ მკითხეთ ილოს რომ გრიგოლიაო რა. ვაფშე ერთ დღეს შევჭამოთ მე და შენ რამე რა. იმას კიდე აკეთებ რაღაცებს თუ ჩამდაიჟოინები. აი ეგ მაგარი ის გაქვს რა ხაზი რა. ტიპები მოდიან, რაღაცები მოაქვთ, ფულს გიხდიან და შენ იჯმევინები. ხო და ერთად ჭამოთ რამე რა, კაი. გემრიელი. რამე მიჯმაზე ადვილი არაფერი არ არის. გემრიელს თუ რამეს მაჭმე, ეს მიოჭო. და აუ ალოში, რამე. სამაგრა პატიჟებს ხალხს. ვიძმა კაცოთ რა ბოზი. კაი გემრიელს. კაი გემრიელს საჭმელზე დამპატიჟებს. ხო რა. ამა სუჩ ძმამი არა, ხალხში ჩემადა. ისე უნდა ყურებო, ისე უნდა ჭამა იქნება, არ უნდა გადაუღო და რაღაც. ანუ კაც რა, კაც დრო საჭმელი არა აქ, ბიჭო? ამას სამში ძმა ხო არ გონია. აუ შენ ბიჭო, აუ. შენი გაღარიბებული სტაფი ხო არ გონია? მეგობრებო, მეგობრებო, ძვირფასო მეგობრებო. ძვირფასო მეგობრებო, გავიდეთ ბოლოს. ეხლა უნდა დატოვო გადაცემა, იმენა. მინდა რომ თქვა ერთი რაღაც რა. ამდენი ხანი გადაცემას ვაკეთებთ, ნუ მახარა საქსოს თვითონ დაიწყო და მე შემოვედი, მაგრამ პირველი გადაცემიდან ერთად მოვდივართ. მე ესე გადაბირებული სტუმარი არ მინახავს. ანუ აკეთ არც გამოუხედავს, ანუ ესე აი ესე იჯდა. აი მას ელაპარაკებოდა. მე ვიჯახი კლესავით და ბოლოსთან იმან მთელი ჰიპნოზი უტარა 1 საათი და ძმაზე ხუმრობა ათქმა მინდა ვიღაც ხვასაც. ბიჭო, რანაირად უნდა აი ძვირფასო დებოდა ძმებო რა. აი YouTube-ზე ხო ესე მიმართავთ. მოდი ჯორჯ ჭეშმარიტებას გეტყვი ახლა მე შე. როგორ შეიძლება შენსკენ გამოვიხედო? საერთოდ ჩემი შემოსვლა თქვენს პოდკასტში როგორ დაიწყო? კაცი კი არ გამეპრანჭა პირდაპირ მითხრა ჩემთვის ოცნების კაცი ხარ ხო როგორ გამოვიხედო შენსკენ როგორ გამოვიხედო ჩემთვის არ ხარ ოცნების კაცი და უკაცრავადი აი როგორ მომა დიდი ბოდიში მაგრამ ხომ ვარ და კითხვა ხომ უნდა დიდი ბოდიში მაგრამ მე მაღალი ბიჭე მომწონს უკაცრავ ხო და თუ მოგწონს მაგარი ბიჭები აი მაგიტომაც ვარ აი დიხა იმას ვარ მაღალი ბიჭებიო აზე ხა აი ამიტომაც არის ანუ ჩე ძალიან გე აი ეგ ძალიან გეიზმში რო არ გადაგვეზარდოს მადლობა მართლაც რომ დიდი მადლობა აი მე სოვიძახხმ რომ ყველა სტუმარს უნდა რომ თქვენ ეს სტუმარი არ ყოლია რა და ეხაც იგივეს გავიმეორებ რომ შენა ეს სტუმარი არ ყოლია და გულწრფელი ვარ ამაში რა მეც ესეთ გადაცემაში ჯერ სტუმრად არ ყოფილვარ სადაც აი ესეთი წამყვანებთან ერთად და ესეთი სპორტულია და ესეთი სპორტული და თან იუმორისტული ამდენი ხანია იუმორს ვაკეთებ და ვერაფერს სპორტს ვერ დაუკავშირე მაგრამ ამ ორმა ახალგაზრდამ ეს შეძლო ჩემოდებოდა ძმებო უყურეთ მას და როგორ არის თქვენი ჯადო და ფოლოვეთ და აჭირეთ ხელი და subscribe-ით და გამოყევით ჩვენს Instagram არა YouTube გვერდზე ეგ ნაშები Instagram-ზე ჩვენ სხვა და აჭირეთ თითოეულ ღირაქს გააცოლებს აჰა დააჭირეთ მე ხო არაფერი არ მithkhovia რამეზე ხელის დაჭერა აი დებოდა ძმებო და ჩემს რამე ჩემს ღილაკზე არ მithkhovia ხელის დაჭერა დააჭირეთ რა აი მე რომ აჭერ ხოლმე ხვდები რომ აი რა მიდის ჩემი არაფერი არ მithkhovia თან მე დაჭერი ცოტა კიდე გამოვაჭერ უკან რა
ლუკა დააჭირეთ მაგის დედაცვათი მე მაპატიე რა ხეს მე მაპატიე ასე ერთმანეს თუ არ მიუხედეთ ერთმანეს თუ არ დავაჭირეთ არავინ არ არის ჩვენი პატრონი ჩვენ თქვენ დაგაჭერთ ჩვენ დაგვაჭერთ და ასე ჩვენ სპონსორებს ჩავაჭერთ და აშენდება ქვეყანა რა ჩვენი სტუმარი იყო ნიკა გრიგოლია 20-გრამიანი სპედიციებით ნახვამდის ჩვენ დაგემშვიდობები პერსონალურად რაღაც მომის ყლეზე ხორ გამიშვის მე ფო